დაპირეთერშია საინფორმაციო გამოშვება კურსორის სტუდიაში სოფო კორდავა მუშაობს. Რამ გამოიწვია მკვდარი თევზების გამორიყვა პალესტომის ტბაზე მდინარე კაპარჭინისა და შავღელის არხში. Როგორია სპეციალისტების დასკვნა? Ფოთში პალიასტომის ტბაზე მდინარე კაპარჭინისა და შავღელის არხში თევზების გამორიყვის ფაქტები დაფიქსირდა. Კარასის თევზებს წითელი ლაქები აღენიშნებათ. Კოლხეთის ეროვნული პარკის რეინჯერებმა იგი პატრულირებისას ნახეს. Პარკმა აჭარის რეგიონის ასოციაცია ფლორასა და ფაუნას წარმომადგენელს არჩილ გუჩმანიძეს მიმართა. Დადგინდა რომ გამორიყულ თევზებს დაავადება წითურა აღმოაჩნდათ. Სპეციალისტების ინფორმაციით იგი პალიასტომის ტბის წყლის დონის მკვეთრ დაწევასთანაა დაკავშირებული. ძირითადად წითელი ლაქები ჰქონდა თევზს და იხტიოლოგმა დასკვნა გააკეთეს იმის რომ ეს არის ასეთი დაავადება წითურა. რაოდენობის მიხედვით არც ისეთი დიდი რაოდენობა იყო. თევზაობა ამით არაგრძელდება, იმიტომ რომ ეს საშიში არ არის მაინც და მაინც ასეთი დასკვნა გამოიტანეს იმათმა და ესე მიმდინარეობს ამ ანალიზების შედეგის მიხედვით მერე იქნება დასკვნა გამოტანილი აიგრძალება თუ არა, მაგრამ არ მგონია რომ აიგრძალა. კოლხეთის ეროვნული პარკის ინფორმაციით ნალექის მოსვლისთანავე სიტუაცია განიმუხდება. საატესტატო გამოცდების თარიღი ცნობილია, ფოთის 11-ვე საჯარო სკოლა პროცესისთვის მზადაა. 20 მაისს მე-12 კლასელებისათვის სასწავლო პროცესი დასრულდება. იმ დღესვე მოსწავლეები საატესტატო გამოცდების პრეტესტს გაივლიან, ხოლო 21 მაისს გამოსაშვები გამოცდები იწყება. წელს ფოთში 4-ამდე მე-12 კლასელია. საატესტატო გამოცდები ორ ნაწილად არის დაყოფილი. მოსწავლეებმა უკვე ჩააბარეს ქიმია, ფიზიკა, ბიოლოგია და გეოგრაფია. ქართულ ენასა და ლიტერატურაში, მათემატიკაში, უცხო ენასა და ისტორიაში კი თავიანთ ცოდნას რამდენიმე დღეში გამოავლენენ. 20 მაისვე მე-12 კლასელებს ჩაუტარდებათ საცდელი ტესტირებები გამოსაშვების საგნებში, ხოლო 21 მაისიდან 25 მაისის ჩათვლით ჩატარდება უკვე გამოსაშვები 24 საგანში, ხოლო ის მოსწავლეები, რომლებმაც მე-11 კლასის ბოლოს შარშან ვერ ჩააბარეს ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია ან გეოგრაფიაში რომელიმე საგანი, მათ ექნებათ შესაძლებლობა ამავე განრიგში მეორე სესიაზე ჩააბარონ ეს საგნები. საგამოცდო პროცესს მეთვალყურეობას გამოცდების ეროვნული ცენტრი გაუწევს. ორგანიზაციული თვალსაზრისით ყველა საჯარო სკოლა მზადყოფნაშია გამოსაშვები გამოცდებისათვის. ამ პროცესებში ჩართულია გამოცდებისა და შეფასების ეროვნული ცენტრი, სკოლები, საგანმანათლებლო რესურს ცენტრები და IT სპეციალისტები. ფოთში სულ 11 საჯარო და 3 კერძო სკოლა ფუნქციონირებს. სასიყვარულო ისტორიები, მოგონებები წარსულსა და დრო ახალი პაემანისა. მეორე საჯარო სკოლის ორგანიზებით გამართული საღამო დაწყვილებულ პედაგოგებს მიეწონა. Педагоგები, რომლებმაც საკუთარი ბედნიერება სკოლის კედლებში იპოვეს. Ოჯახები, რომელთა სიყვარულის ისტორიაც მასწავლებლის პროფესიას უკავშირდება. Დღეს პირველი პაემანი და სასიყვარულო ისტორიები ერთ ღონისძიებაში მოექცა. Მეორე საჯარო სკოლამ საღამო იმ წვილებს მიუძღვნა, რომლებიც დღეს სკოლაშიც და შინაც ერთად არიან. ძალიან საინტერესო საღამოა. მე და ჩემი მეუღლე, ბატონი მურად გვეგვინია. ერთ-ერთი წვილი გახლავართ. როგორც დავიწყო არ ვიცი. 21 წლის მოვედი სკოლაში და არ გავიცანი ჩემი მეუღლე. ახალგაზრდობა შემართება უკანა პლანზე გადაინაცვლა და დღესდღეობით ჩვენი სიხარული და სიყვარული ჩვენი შვილიშვილებია. იდეა მეორე საჯარო სკოლაში გაჩნდა. პედაგოგებმა და დირექციამ ღონისძიება მალევე მოამზადეს. ეს იდეა წამოვიდა თვით პედაგოგებიდან. კერძოდ ქეთევან შავგულიძე, ნინო მიმინოშვილი და სხვები. რა თქმა უნდა, დირექციამ აიტაცა ეს იდეა, ძალიან მოგვეწონა, სასწრაფოდ მონახეთ, გადავათვალიერეთ წვლილები, ვინც ჩვენს ქალაქში მოღვაწეობენ, წვლილი პედაგოგები, ჩვენ სკოლაშიც არიან, რა თქმა უნდა. ყველას გვახსოვდა ზოგის თვალწინ გაიარა ამ ოჯახების შექმნა. ზოგი თვითონ ეწვია ჩვენი პედაგოგი და მოიკითხა, თუ როგორ მოხდა მათი დაწვილება და მერე აიკრიბა სიუჟეტები, როგორც ხდება ხოლმე და აი ესე გამოვიდა ეს ძალიან ლამაზი საღამო. დღევანდელ ღონისძიებას დაოჯახებული 11 წყვილი პედაგოგი ესწრებოდა. ისინი სიყვარულმა გააერთიანა და ეს ის შემთხვევაა, როცა 1+1 ყოველთვის არ უდრისორს.
Ფოთელი ძალოსნები მსოფლიო ჩემპიონატში ასპარეზობენ. ძალისმიერ სამჭიდში მსოფლიო ჩემპიონატს უკრაინა უმასპინძლობს და მასში 20 ქვეყნის 480 სპორტსმენი მიიღებს მონაწილეობას. საქართველოს ნაკრებ გუნდში 5 ფოთელი ირიცხება. ისინი უკრაინაში გუნდში ღამით გაემგზავრება. Мы пилота голосуя. Максимум сатка пишено. Да, мы сутки кузы давай посуду. Чем у нас? Испусаться? Залин, дыхание задады. Да, максимум. Чем у нас? Да, на прошлый сутки. Хотели с вас умели, как по нашей Ариан, по патрулу 12, Вадишевс. Если наши души с гамой хата, ფოთელი მოკრივე გიორგი გოგატიშვილი მინსკის საერთაშორისო ჩემპიონატზე მესამე საპრიზო ადგილის მფლობელი გახდა. იგი 56 კილოგრამ წონით კატეგორიაში ასპარეზობდა. შეჯიბრში სულ 18 ქვეყნის 150 სპორტსმენი მონაწილეობდა. გიორგი გოგატიშვილი საქართველოს ნაკრების წევრია. ახლა იგი ევროპის ოლიმპიადისთვის ემზადება, რომელსაც ივნისში აზერბაიჯანი უმასპინძლებს. ბაქოში შეეცდებიან მოკრივები ასევე 2016 წლის ოლიმპიური თამაშებისთვის ლიცენზიის მოპოვებას. ჩვენ ყვაყოფილები ვართ ყველა საქართველოს ნაკრების მწვრთნელი, ყველა ყვაყოფილია გიორგი გოგატიშვილის გამოსვლით და იმედი გვაქვს, რომ ეს ბიჭი ახლა ევროპის ოლიმპიადაზე შედეგს გააკეთებს ჩვენი ქალაქისთვის, მთელი საქართველოსთვის და გაემგზავრება შემდეგ რიო დე ჟანეიროში ოლიმპიურ თამაშებზე, ზაფხულის ოლიმპიურ თამაშებზე. რუსეთის დედაქალაქ მინსკში ჩატარდა საერთაშორისო ტურნირი გეულოგით ეროვნული ნაკრების საქართველოს ეროვნული ნაკრების გეულოგით მონაწილეობას. Эх, გამართა სამი შეხვედრა. ორი გავიმარჯვე და ნახევარფინალში დავამარცხე ბელორუსთან, ადგილობრივთან დავამარცხე. Ну, ჩემი საძე ბზოლა არ წაგვიგია. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, დაგვაუდეთ დღის მთავარ სიახლეებს უკვე რეკლამის შემდეგ. განვაგრძობთ რეკლამის შემდეგ გამოშვებას. ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. თამარ ბერუჩაშვილი აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრას დაესწრება. საგარეო საქმეთა უწყებაში ამბობენ, რომ მინისტერიალზე მთავარი საკითხი აღმოსავლეთ პარტნიორობის რიგის სამიტი და მისი მნიშვნელობა ევროპული სამეზობლო პოლიტიკის გადახედვის პროცესში იქნება. ლატვიის, რუმინეთისა და შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრების გარდა შეხვედრაში საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ფედერიკა მოგერინი და ევროპული სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში ევროკომისარი იოჰანეს ჰანი მიიღებენ მონაწილეობას. მინისტერიალი 15 მაისს ბრატისლავაში გაიმართება. შეხვედრას ასევე ესწრებიან ლატვიის, რუმინეთის და შვედეთის სამეფო საგარეო საქმეთა მინისტრები. ასევე ესწრებიან ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლები, პოლიტიკური ხელმძღვანელობა, კერძოდ ქალბატონი ფედერიკა მოგერინი და იოჰანეს ჰანი. ვიშეგრადის მინისტერიალზე იქნება გაშენებული ისეთ თემები, როგორც არის აღმოსავლეთ პარტნიორობა, რიგის სამიტი, მისი მნიშვნელობა, ესევე ევროპული სამეზობლო პოლიტიკის პროცესში, უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის, აღმოსავლეთ პარტნიორობის რეგიონში არსებული კონფლიქტების გათვალისწინებით და ენერგეტიკული უსაფრთხოების საკითხები. მომავალმა ჟურნალისტებმა სურსათის უნებლობის საკითხების სწორად და მომწურავად გაშუქების თაობაზე რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციისა და ევრაზიის თანამშრომლობის ფონდის წარმომადგენლებისგან რჩევები მიიღეს. შეხვედრის ორგანიზატორებმა კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტებს ამ თემაზე სიუჟეტის მომზადება შესთავაზეს. ნათია კუპრაშვილის თქმით, სტუდენტების საუკეთესო ნამუშევრები რეგიონული ტელევიზიების ეთერში გავა. შემოთავაზება სტუდენტებისთვის საინტერესო აღმოჩნდა და ისინი ამ თემაზე მუშაობას გეკმავენ. ამაში სადაც მომსახურებიან დაუკლავენ ამ საქონელს, მეცემ თავის იქ მოვა და სადაც უნდა იქ დაკლავს და ძალზე იქ გაყინოს. ესეთი მიდგომა შეიძლება იყოს? Ну, мессаж вот здесь, а мне вандикуля, ро ძალიან მნიშვნელოვანია სურსათსუნებლობის კუთხით საკითხების სწორი გაშუქება. ეს ერთი მხრივ მოსახლეობისთვის ინფორმაციის სწორი მიწოდება აუცილებელი, რომ ადამიანებს ქონდეთ საკმარისი წარმოდგენა იმ რისკებზე, რომლების არიდებასაც უნდა ეცადონ, იზრუნონ თავის ჯანმრთელობაზე
საკუთარ შვილების ჯანმრთელობაზე ქონდათ სათანადო ინფორმაცია, როგორ დაიცვან თავი მავნე პროდუქტისგან. მეორე მხრივ კი მთლიანობაში, ვინაიდან ეს სურსათ-სუნებლობის რეფორმები დიდწილად უკავშირდება ასევე ევროკავშირთან ინტეგრაციას, მნიშვნელოვანია, რომ არ მოხდეს ნეგატიური წარმოდგენების შექმნა ზოგადად ამ პროცესის მიმართ. ჩვენ არაერთი ფაქტი ვიცით ასეთი, როდესაც არასწორი გაშუქება ამა თუ იმ საკითხის მთლიანად ევროინტეგრაციის საქართველოს ევროპულ არჩევანს აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ ბევრი ადამიანისათვის და აქედან გამომდინარე ამ მხრივაც მნიშვნელოვანია. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ქონდეს მჭიდრო თანამშრომლობა მომავალ ჟურნალისტებთან და ქონდეს გაცვლა იდეების და აზრების, ზოგადად ცოდნის გაცვლაც ქონდეს, იმიტომ რომ ნამდვილად ეს ადამიანები ხვალ მედიაში დასაქმდებიან და ჩვენ სწორედ ამ მედია ორგანიზაციებს სვაერთიანებთ. ყოველთვის კარგად მიდის ხოლმე ურთიერთობა ამ უნივერსიტეტთან, სტუდენტები აქ არიან ძალიან აქტიურები, ამიტომ ჩვენ აქაც გვაქვს იმედი, რომ სურსათ-სუნებლობის საკითხებს ისინი აქტიურად გააშუქებენ, ექნებათ სურვილი, რომ მოამზადონ რეპორტაჟები სოფლის მეურნეობის საკითხებზე. რეპორტაჟი, რომელიც შესაბამისად დააკმაყოფილებს ჩვენს მოთხოვნებს და სტანდარტებს, იქნება გამოყენებული ჩვენს პროგრამებში და იქნება წახალისებული. ჩვენ ვფიქრობთ, რომ გარკვეული სერტიფიკატების და ჯილდოებიც გადავცეთ აი ამ კარგი წარმატებული რეპორტაჟების ავტორებს. ამ თემებზე იმუშავა დღეს მეცხრე ტალღის საინფორმაციო სამსახურმა. ჩვენ ხვალ უნდა გემშვიდობებით ნახვამდის.